Informacijas თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში ნეპოტიზმის ნიშნებს ხედავს. ორგანიზაციამ უკვე გამოითხოვა ინფორმაცია 2012 წლიდან დღემდე დასაქმებულთა შესახებ საიდანაც. ირკვევა, რომ მიღებულ თანამშრომელთა შორის თუმცა შტატ გარეშე პარლამენტის დეპუტატების ახლო ნათესავები არიან. რასაც ხედავს IDFI, რას ამბობენ პარლამენტის დეპუტატები და რას პასუხობენ კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში. IDFI-ის კვლევაზე ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Informacijas თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში ნეპოტიზმის ნიშნებზე საუბრობს. ეჭვის საბაბი კი ის მასალები გახდა, რომელიც IDFI მარეგულირებელი კომისიისგან გამოითხოვა. კომისიის აპარატში 2012 წლიდან 51 ახალი თანამშრომელი მიიღეს. დასაქმებულთა შორის თუმცა არა საშტატო თანამდებობებზე არიან დეპუტატ ანი მიროტაძის ძმისწოლი, ირაკლი ტრიპოლსკის სიძე, დიმიტრი ხუნდაძის შვილი და ზურაბ ტყემალაძის ძმისშვილიშვილი. IDFI-ის ინფორმაციით არც ერთ მათგანს კონკურსი გავლილი არ აქვს. პოზიციებზე არ ცხადდება კონკურსი საშტატო პოზიციებზე, რაც სავალდებულო არის, ხოლო დასაქმებულთა იმ დასაქმებულ პიროვნებებს შორის, რომლებიც კომისიაში 2012 წლიდან დასაქმდნენ, ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ არიან დღევანდელი დეპუტატების ახლო ნათესავები. რახან პროცესი იყო გაუმჭვირვალე, შეიძლება გაცილებით უკეთესი კანდიდატები იყვნენ, ჩვენ ვერ მივიღეთ ინფორმაცია კვალიფიკაციის შესახებ ამ ადამიანების, ვერ მივიღეთ მათი ბიოგრაფიის შესახებ ინფორმაცია, შესაბამისად მსჯელობა იმაზე, რამდენად კვალიფიციურნი არიან ამ მნიშვნელოვან საჯარო დაწესებულებაში საქმიანობის მიხედვით, საქმიანობისთვის ჩვენ არ შეგვიძლია. IDFI-ის მიერ გამოქვეყნებული მასალის თანახმად, ირინა ტყემალაძე 2014 წლის თებერვალში საზოგადოებრივ დამცველად არჩეულმა თამთა ტეფნაძემ საკუთარ სამსახურში დაასაქმა. თავად თამთა ტეფნაძე კი მანამდე საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში მუშაობდა, რომლის თავმჯდომარეც ზურაბ ტყემალაძე არის. სწორედ ზურაბ ტყემალაძე ხელმძღვანელობდა საზოგადოებრივი დამცველის შესარჩევ კომისიასაც. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე IDFI-ის კვლევაში ნეპოტიზმის ნიშნებს ვერ ხედავს და ამბობს, რომ მისი ძმის შულიშვილი საზოგადოებრივი დამცველის სამსახურში დროებით 6 თვის ვადით არის საყვანილი. გამოსაცდელი ვადისა და დაბალი ანაზღაურობის გამო ნეპოტიზმის ნიშნებს გამორიცხავს უმრავლესობის დეპუტატი თინა ხიდაშელიც, თუმცა აღნიშნავს, რომ აუცილებელია საჯარო სამსახურში ადამიანები კონკურსის წესით ინიშნებოდნენ. ეს უფრო მარტო იმაზე კი არ უნდა ფიქრობდეს სიტყვა სიტყვითა და წერტილ მძიმოვნად კანონმდებლობას როგორ ასრულებს, არამედ იმაზეც, რა განცდებს ტოვებს ესა თუ ის მისი ესა თუ ის ქმედება მოსახლეობისთვის. არავის ნათესაობა კრიმინალზე დანაშაული არ არის, მაგრამ ნათესავებს უფრო მეტი მოგვეთხოვება. ჩემთვისაც ნათესავებს უფრო მეტი მოეთხოვებათ, ამიტომ სწორედ აქედან გამომდინარე უფრო მაღალი ტესტი უნდა დააკმაყოფილონ ნათესავებმა. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ კონკურსებით ინიშნებოდნენ ადამიანები, რომლებიც შეიძლება ეჭვმიტანილი იყვნენ ნეპოტიზმში. IDFI-ის კვლევას დღეს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიაც გამოეხმაურა, სადაც განმარტეს, რომ პარლამენტის დეპუტატების ახლო ნათესავებიც და სხვა კადრებიც სამსახურში ახალი თავმჯდომარის არჩევამდე დანიშნეს. როგორც მოქმედი თავმჯდომარე ვახტანგ გაბაშიძე აცხადებს, კომისიის შემადგენლობის განახლების შემდეგ აპარატში შტატ გარეშე თანამშრომელთა მიღება მინიმუმამდეა დაყვანილი. კომისიის თავმჯდომარის თქმით, უკვე მიღებული თანამშრომლების უმეტესობას კი ხელშეკრულების ვადა ივლისში გასდის და მათ უწყებაში მუშაობისთვის კონკურენტულ გარემოში კონკურსის გავლა მოუწევთ. სწორედ იმიტომ, რომ მემკვიდრეობა არ მოგწონს და აუცილებლად შესაძლებელია, კომისიაში მიმდინარეობს მუშაობა აპარატის ოპტიმიზაცია რეორგანიზაციაზე. უახლოეს მომავალში დამტკიცდება ახალი სტრუქტურა და საშტატო ნუსხა. ვუხდი ბოდიშს ყველას, განსაკუთრებით ჩემს ურიცხვ ახლობლებს და მეგობრებს, ვისი თხოვნაც ასევე ურიცხვი კომისიის აპარატში დასაქმების თაობაზე დღემდე ვერ თუ არ გავითვალისწინე, თუ მათი პროტეჟეების მაღალი პროფესიული კვალიფიკაცია არ დადასტურდება ჯანსაღი კონკურენციის პირობებში.
Процеси унда იყოს გამჭვირვალე, განისაზღვროს არასაშტატო თანამდებობების კვოტა და ოდენობა კომისიაში და დაიწყოს რეორგანიზაცია, რათა უწყებაში კვალიფიციური კადრები დასაქმდნენ. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას გარკვეულ რეკომენდაციებსაც აწვდის. მარეგულირებელ კომისიაში ამბობენ, რომ IDFI-ის რჩევები გათვალისწინებული იქნება და უწყება რეორგანიზაციას უახლოეს მომავალში დაიწყებს.